მოგესალმებით, დღეს გადავიღებ GTA 5-ს და ოპა, ზუსტად იმ ადგილას უნდა დავეშვათ, სადაც საჭიროა ვაიმე იმის გახსნა როგორ არის. დამავიწყდა და დღეს ისევ გვექნება ტრამპლინიდან მანქანების შეჯიბრება ერთმანეთზე და ყველაფერი იქნება რენდომაიზერით. კლავიატურის ხმა იმედია არ შეგაწუხებთ, კამერაც ახალია მათხოვა, ჩანქსელამ სხვათა შორის გაუსპამოთ გულები და გამოიწერეთ ჩანქსელას არხი და ჩემი არხიც რა თქმა უნდა. პირველ მანქანას ავირჩევთ სუპერიდან, მოდები მაქვს ჩაყრილი მანქანების რა თქმა უნდა და მაქედან ავირჩევთ მანქანებს. პირველი მანქანა ვნახოთ რა იქნება. დავხვიჭოთ თვალები და ენთერი. ოპა, ბუგატის ფეიქ ვერსია. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. აბა ვინ შეეჯიბრება? დავაი თვალები დავხვიჭოთ. ენთერი. ოპა. ესეც ბუგატი არის, მე მგონი, ოღონდ რაღაც ესეც ჩინური, აშკარად. ვნახოთ ვინ უფრო შორს გადახდება, თქვენ კიდე დაწერეთ კომენტარებში, რომელი მანქანა მოგეწონებათ ყველაზე მეტად. დავიწყოთ. ოპა, სტარტი კაია, გადავხტით, გავსწორდით. დავაი. აუ, იმედია ძალიან არ გაწუხებთ ეს კლავიატურა და ნორმალური ნახტომი, ნორმალურზე კარგი ნახტომია. მიდი, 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 მიდი. გასწორდი, ოპა. სადაც გადმოვხტით, იქვე დავტოვოთ ეს მანქანა რა. ამოვიდ და მანქანა აღარ დამხვდა, იმენა გაქრა. არა უშავს, თავიდან დავასპაუნოთ, გარი დავასპაუნეთ თავიდან და ვნახოთ რა იქნება. მეგობრებო, არხის გამოწერა და დალაიქება ვიდეოსი არ დაგავიწყდეთ, რაც შეიძლება მალე უნდა ავიდეთ 10,000 გამომწერზე და გათამაშებასაც მალე მოვხოდავ, ისეთი კარგი სიახლეები მაქვს, ჯერ კიდევ არ იცით, ამიტომ არ გამოტოვოთ, გამოიწერეთ და ოპა, ბუგატი გადაფრინდა. აუ, გადაასწრო, ბიჭო, გადაასწრო, ნახე, რამოდენიმე მეტრით გადაასწრო, ესეც აქ დავტოვოთ და ვნახოთ შემდეგი წყვილი რომელი იქნება და აჯობებენ თუ არა სუპერქარებს ჩვეულებრივი მანქანები. შემდეგი კატეგორია არის სპორტქარები შევიდეთ სპორტქარში და დავხვიჭოთ ისევ თვალები და გავჩერდეთ. ეს იქნება მასაკრო, რაღაც მასაკრო. ვნახოთ აბა ამის კონკურენტი ვინ იქნება და კონკურენტი თვალების დახუჭვა ისევ არ დაგვავიწყდეს. ენთერი. ეს რა არის? ოპა, სულთანი, სულთან კლასიკი ტო. აუ, RS-იც არს, ძალიან ჩქარია, ბიჭო. ძალიან ჩქარია, ხო არ ღადაო. მახსოვს სამპიდან მე მგონი, სულთანი და ცუდი სტარტია, მაგრამ არა უშავს, გასწორდა, მივდივარ. 200-მდე ავა ალბათ, კი, 200 გადავაჭარბეთ, 230, 40 და ძალიან კარგი ნახტომი, მე მგონი გადავასწარით ბუგატს და არა. ბუგატს ვერ გადავასწარით და ვერც ამას ტო. ძალიან ოდნავ ავცდით ამ სუპერქარის რეკორდს და წავედით ეხა ისევ თავიდან გადმოვხტეთ იმით და ვნახოთ აბა რა იქნება. ამითაც გადავხტით და ძალიან ცუდი სტარტი ბიჭო, ვაიმე რა დაგვემართა ჩემი. არა, გასწორდი, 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 არა, ჩემი. მე მგონი თავიდან უნდა გადმოვხტეთ ამით. თორე აზრი არ აქვს, თავიდან უნდა გადმოვხტეთ. და დავაი გადავხტით მეორე რაუნდი, კიდევ ცუდად დავიწყეთ, მაგრამ არა უშავს. პონჩო მაცადე, დავაი. აუ, ეს რა დავამატე აქ ბიჭო. წეღან შემეშალა და რაღაც შევცვალე. ძაღლი ტიროდა და კალთაში ჩამისვიო, გინდა თუ არაო და ჩავისვით და ისევ მეორეც და თუ მესამეც და უკვე ამ მანქანისთვის და დავაი. მიდი, მე მგონი, ვახ, ჩემი რამხელაზე გავფრინდით, მაგრამ არა. საშინელი ნახტომი იყო სიმართლე გითხრათ, ანუ სად შემოვჯექით, ნახე. გეგონება სარეკლამოდ არის ეს მანქანა გამზად დატოვებული აქ რა. დამიტოვებული რო არ იყოს რა თქმა უნდა. პონჩო რა არის გოგო. შემდეგი არის სპორტ კლასიკი, საიდანაც ავირჩევთ შემთხვევით და ვნახოთ სპორტ კლასიკში, თვალები დავხვიჭოთ და სპორტ კლასიკი არის, ანუ ძველი მანქანები. სტოპ! პირველი ინფერნუსია, ვნახოთ აბა შემდეგი რა იქნება. ეს არის სპორტ კლასიკები და ვნახოთ აბა, თვალები დავხვიჭოთ. გავსია ბიჭო, ძალიან გავს, არა? თან ლურჯი რო არის ორივე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეს ის, ნახე ისვრის ბიჭო, ხო არ ღადაობ, ეს რა მაგარია. ოპა, ნახე საიდან. იქ კარები ღია დაგვრჩა, მაგრამ არა უშავს. პონჩო, მიესალმე ხალხს. გამარჯობა, მე მქვია პონჩო. წავედი, ოპა. კაი, ამით მე გადმოვხტები და იმით პონჩო დამეხმარება და რომელი აჯობებს ვნახოთ. ძალიან კარგად წავიდა, აი ძალიან კარგად, ბიჭო. დიდი ნახტომია სხვათა შორის და მე მგონი რეკორდს ვხსნით. არა, ცოტა დაგვაკლდა ჩინური ბუგატის რეკორდის მოსახსნელად და სადღაც აქ გადმოვხტით. არა უშავს, მაინც კარგი შედეგია. ვნახოთ აბა შემდეგი მანქანა რას იზამს. პონჩოც გვეხმარება, მიდი პონჩო. აბა, დავაჭერიდეთ. ახ, ჩემი რა შვები, პონჩო! გვერდზე მოვუხვიოთ. ოპა, გასწორდა. პონჩო. ანუ ძაღლი შოკშია ჩვეულებრივად და ნახეთ რა ნახტომი გააკეთა. რა ნახტომი გააკეთე ბიჭო. ოპა, ოდნავ აჯობა ამ მანქანას, სადღაც ესე ჩამოხდა. გავუსპამოთ გულები პონჩოს და შემდეგი იყოს სახალისო მანქანები. ეს წინაზე უცნაურობა მეგონა და თურმე აქ ყოფილა ფანიში, თო? ნახოთ, აბა, ეს მანქანა თუ ველოსიპედი თუ რაც არის, რას იზამს ერთ. ამით მოდი პირდაპირ დავეშვათ და გადავხტეთ. ოპა, ცხვირი აწევინა. პონჩო, ნუ გეშინია. ნახე რა მხელაზე უნდა გადავხტე, შეხედე. მიდი. ფუში. იმას საერთოდ არ ჩაითვალა და ეს შემდეგი რა არის ბიჭო, რითი მივდივართ, ხო არ ღადაობ? ერთხელ ყველა მაინც იქნებით ნაჯდომი, ესეთში არა, ოღონდ ორკაციანია, ზოოპარკში ან სადმე და ძალიან დიდზე ოპა, არა, ეს რაღაც სხვა არის. ნახე ბიჭო, გავფრინ, ჩვეულებრივად დავფრინავ ძმა. ძალიან დიდზე გადავფრინდით, ხო არ ღადაობ შენ. ოპა, აქ რა ხდება? პოლიციამ გააჩერა ის. ნახე, იმენ არ უჩერებს და წინ ჩაუდგა, ხო არ ღადაობ. კაი, ეს მანქანა მოდი დავტოვოთ აქ და ამან მოხსნა რეკორდი. რავი, ძირს არ დაცემულა ძმაო და აქამდე მოვიდა ეხა და რავი, მეტი არ უნდა ქნას ეხა ამ მანქანამ რა. მეგობრებო, არ დაგავიწყდეს ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა რა. არხის გამოწერა. 2000 ლაიქზე ავიდეთ, როგორც ყოველთვის ავდივართ ხოლმე. თორე პონჩო გააგრძელებს ტირილს და უკვე დავიტანჯე. შემდეგი შეეჯიბრებიან პიკაპები. პიკაპებში ბევრი არჩევანი არ გვაქვს, მაგრამ დავხუჭოთ თვალები და ეს. ოპა, გუარდიანი. აუ, რა მხელაა, ბიჭო, ხო არ ღადაობ, ეს ძალიან შორს გადახტა. ეს პირველი მოვატრიალოთ და შემდეგი თვალები დავხუჭოთ და ენთერი. ოპა. სლამვან ქასტომ. ნახოთ ერთი რას იზამს და დავეშვით. აუ, რა შავ ბოლს უშვებს ბიჭო, მანქანა გასაკეთებელი დავასპაუნეთ მე მგონი. ეს რა არის ტო? მიდი. არა, ძალიან ცუდი ნახტომი იყო ბიჭო. წინ რატომ მიდიხარ? არაფერი, გადავრჩით. ძალიან ცუდი ნახტომი. ყველაზე საშინელი ნახტომი, რაც კი აქამდე გქონია. არა უშავს, ნახოთ წესით ის მოუხსნის რეკორდს, მაგრამ მაინც ვნახოთ. პა, ეს მაგარი მოხოდილი მანქანა, ეს მაგარი მოხოდილი მანქანა გაიჩიტა ეს და ძალიან სმუთ დაწყება. პონჩო გაჩუნდი დაალაიქებენ, ნუ გეშინია, დაალაიქეთ თქვენ მეგობრებო და წავედით, ძალიან კარგად მიდის, იმედა მიწაზეა დაწეპებული, მაგრამ ნახტომი ისეთი არ გამოვიდა, როგორიც მინდოდა რომ გამოსულიყო და შედეგიც სახეზეა, ამას კი აჯობა ჩვენ პიკაპს, მაგრამ მაინც არ მომეწონა, იმიტომ რომ უკეთესიც შეიძლებოდა. შემდეგი ავირჩიოთ სერვისი და ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც არის აქ და დავხუჭოთ თვალები და შემდეგი იქნება ეს. ოპა, ამით რა მისიები გვაქვს გაკეთებული, ჩემი ხო არ ღადაობ. ეს ერთი და მეორე რა იქნება ვნახოთ. რა შეეჯიბრება ამას? ენთერი. ეს რა არის, ბიჭო? ორივე ჟანგიანი რაღაცა გაჩნდა იმენა რა. ბედი არ მაქვს რა არის. თქვენ დაწერეთ კომენტარებში რომელი გონიათ, ტრაქტორი აჯობებს თუ ევაკუატორი. დაწერეთ კომენტარებში და მოდი დავიწყოთ ევაკუატორი. ნახოთ ერთი რას იზამს რა ევაკუატორი. მე არ მგონია ეხა ძალიან შორს გადაფრინდეს, იმიტომ რომ მძიმე მანქანაა ცოტა და მალე დავეშვებით მიწაზე, მაგრამ კარგად მივდივართ და არა, ხო თქვი, იქ გაუჭირდა გადასვლა და სამწუხაროდ ყველაზე ცუდი შედეგი დავდეთ, რაც კი შეიძლება ყოფილიყო. არა უშავს, ტრაქტორი წესით და რიგით აჯობებს. დაწერეთ კომენტარებში თქვენ თუ გონიათ, რომ ტრაქტორი აჯობებს ამ ევაკუატორს. რაღაც სპეშიალ ტრაქტორია, ბიჭო, რამდენით მივდივართ, ხო არ ღადაობ? ოპა. ამდენითაც არ მეგონა თუ წავიდოდით. მიდი? აუ, აჯობა მე მგონი, აჯობა. ძალიან ცოტათი აჯობა, ბიჭო, ხო არ ღადაობ, მაგრამ მაინც აჯობა. თქვენ ამასობაში დაალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შემდეგი ვიდეო იქნება ძალიან მალე, რაც მალე ავალთ 2000 ლაიქზე, მით მალე იქნება ვიდეო, ამიტომ დაალაიქეთ და მომავალ შეხვედრამდე.